ჯაყვა დამაქ. ბიჭო, რა აპარატი მაქვს ასაღები ბიჭო. მოდი ბიჭო, ხმელი ქონდა და გავგასიებულო. შექალო კაი, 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 კაი. შენ ლილიპუტო შენო. გაუმარჯოს. ზდაროვა. აბა როგორ ახარ? შენზე კარგად. აჰა. ეს ვინც არ იცით, წეღან ჭრა იყო და ეს ჩემი სიტყვები გაიმეორა. შენ როგორ ახარ? მე ჩემზე უკეთესად ვარ და 30-ში ჩემზე უკეთესად ვიქნები. რანაირად? აი იმნაირად რომ შენ სახით მოწმინდავ იქაურობას, მე ზევიდან პროსტა კაი, დაწმანდი. მაგრამ სახითაც ვერ მოწმინდავ პამამენტ, იმიტომ რომ ღიპი ისეთი გაქვს, რომ იმენა ესე იზა უეჭველი თან. ბიჭო. აიწონა და აიწონა ხარ ისე რომ ხელებს ვერ დებ მაგიდაზე, იცი რატო? იმიტომ რომ კანკალებს მაგიდა, შენ კანკალებ. დაწყნარდი, აქ არ ჩხუბობ, ვლაპარაკობ. ფეხს ვაკანკალებ. რა ხო და რატო გიკანკალებს ფეხს? ნერვოზი მაქვს. და ეხა ისეთი ნერვოზი მაქვს, შეიძლება აგიქნიო აქეთა. ნერვოზი? კი. კაი, მომისმინე. რას აპირებ 30-ში რომ იმოქმედო? რა ისა? ან პროსტა გეკაიფები და სამი რაუნდის განმავლობაში იმენა ესე წერტილოვანი დარტყმებით მაგრა გეკაიფები, ან ღვიძლიდან გაგთიშავ, თავში მეცოდები რა, რო კიდე რო თავში გირტყა რა. ან არ იცი ხო კონკრეტულად რა უნდა? ძალიან ბევრი გეგმა მაქვს. ხო და მაგას კი ანუ კონკრეტულად არ იცი რა უნდა ქნა. სულ ანზე ხარ დამოკიდებული. არა, კონკრეტულად ვიცი, რომ მაგ ბევრ გეგმას გავაკეთებ. რა წამსაც მომიდება, მაშინ დაგამთავრებ. აა. 0-3-ზე გაქვს ხო შენ? კი. რეიტინგი. აქ თამაში. აქ? კი. აა. ისე ისა ხარ. თოფურია ხარ ხო? არა, თოფური არა ვარ. ნუ რაღაც ჩხუბები მაქვს ჩატარებული, მაგრამ მაშინ შენ გარტყმაშიც არ იყავი ამ სპორტის, მე მგონი. მაშინ იყო რამდენი წლისა ხარ? 24-ის. 24-ის. ესე იგი შენზე ვარ დიდი 14 წლით. ოჩა. მე სპორტი დავიწყე ვაფშე არაფერი არ გეტყობა. 8 წლის. რატო ღიპი რომ მაქვს? არა, ღიპიც რო გაქვს არა, შენი ჩხუბი შენ თვითონ ნანახი გაქვს მაესტროსთან? ესე ჩაქუჩი რო ჩაგარტყა და რომ მოტრიალე ტრაკი რომ მიუშვირე და რო გარბოდი ეგრევე. ვინ მიუშვირა? შენ ეგრე ტრაკს მომიშვირე და ერთს ისე სამოგარტყავ კიდე უკნი და რომ მტრისას. გააჩერა დოლიაშვილმა ჩხუბი. გააჩერებდა, აბა რა იქნებოდა ტრაკს უშვერდი და გარბოდი და. შენ ჩემ ჩხუბზე რა ნამუსით ლაპარაკობ, ჩემ ჩხუბზე სამი ჩხუბი ჩაატარა, სამივე მქცემე, სამივე რაუნდი ბიჭო. ხო, არც ერთი ნოკდაუნი. მერე მე ნოკდაუნში. გელა თეგაშვილს რამდენი დღით ადრე ვეჩხუბე, იცი? არ ვიცი. არ იცი, ხო და რო არ იცი რაღაცები უნდა მერე მაგის მერე ესეთი ინფორმაცია მაქვს, რომ 0-3-ზე რო გქონდა უკვე აქ რეიტინგი, გაგაგდეს გამადან და მერე წახვედი დამასად ვიტყვი. მე ხო გაცდი, შენს დამაცადე რა. ხო და წახვედი. მე როცა მომინდება მაშინ არ დავასახელებ იმ ორგანიზაციას, მაგრამ წახვედი მაგ ორგანიზაციაში და მანდაც უარი გითხრეს, რომ აგიყვანს, არა და მანდ ყველას იყვანენ ეგრევე, ვაფშე ვინც არ უნდა იყოს, ყველას იყვანენ მაგ ორგანიზაციაში. სისულელე. რა მნიშვნელობა აქვს ეგეთი ინფორმაცია მაქვს და აი მე შენ გეტყვი ანუ იმის ამით იმის თქმა მინდა, ამის იმის თქმა მინდა, რომ ვაფშე აზე არა ხარ, ბაიბურში არა ხარ და იქაც არ აგიყვანეს, გაიგე და ეხა შენ მოხვედი, ალბათ შენი ეგოს დამტკიცება გინდა რაღაცნაირად ეგო გჭამს შიგნით რომ მოდი მოხუც გამატრენერთან ვიჩხუბებ და იქნება და რაღაცა გამივარდეს, მოუგო და 3-1-ზე მაინც გავიხადო რეიტინგი. ეგ არის ხო? შენი ჩანაფიქრი, აბა რატო გინდა ჩემთან ჩხუბი? აბა რატო გინდა ჩემთან? მე ვაფშე არ მინდოდა შენთან ჩხუბი. გახსოვს რესტორანში რო ვიყავით, დათვერი, აგაგდეთ და ვსიო ეგ არის რა. მე ამაგდე. დაგოიმდი კი. რანაირად ამაგდე? ესე ჰაერში, ჰოპ. მე აგაგდი არა, დაჟე მაესტრომ გითხრა, მე თუ ესა ტაბატას თუ ეჩხუბები, ის არის რა ქვიაო. მერე მე გეჩხუბებიო და მეთქი, ოპა, უფასო ფული. არა, მასე არ იყო. ზუსტად ეგრე იყო, ზუსტად ეგრე იყო. შენ რას გაიგებ? ისე დათვერი და გააპათოლოგე, რა ვიცი, ყვირილი დაიწყე იქ და ბოლოს გახსოვს ისე კადრები ხო არ იყო? ბოლოს გახსოვს ისე როგორ მორჩა ეგ ყველაფერი? ესე რო დარჩი მარტო იქ და ჩვენ რო წავედით. სად წახვედით? რა ვიცი, ქალებში. ქალებში? კი. ფულით? ანუ ფული გადავხადეთ? არა, ფულით, ბოდებში არ წავსულვართ, ქალებში წავედით. მე სხვა ინფორმაცია მაქვს. კარგი. შენი ინფორმაციები მაგარი ობაა. ბიჭო, რატო? იმიტოა რომ არა, ფაქტი ძალიან არა, ფაქტი სხვადასხვა რაღაცაა. აქედან არ გამაგდეს. მე იმიტომ არ წამოვედი თქვენთან ერთად. არა, ნახე, აქედან არ იმიტომ რომ მე ქალებში ფულს არ ვიხდი. ხო, არც ჩვენ არ გადავხდია, სულელო შენ. აქედან ნახე. ერთია. ხო, აქედან, არა, ნახე ეხა, აქედან მე არ გამაგდეს გამადან. ჩემი წავედი. მერე მეორე სხვა ორგანიზაციაში ვაფშე არსად არ მივსულა, რომ კიდე მეჩხუბა. აა. ეტა რას, აქედან რო წავედი, აქედან წავედი ჰიტრონში წავედი. სადაც ვიყავი მატჩმეიკერი და რავი, შენ ალბათ აგერია რაღაცეები. გითხარი არ დავასახელებ თქვი იმ ორგანიზაციას და ეხლა მაგაზე ნუ მიგრძელებ ლაპარაკს. სხვა ორგანიზაცია რომელია კიდე? გაქვს კიდე რამე მომისმინე ერთ წამს ბიჭო, გაქვს კიდე რაღაცა სათქმელი ჩემთვის თუ? რა ვიცი რა. ვაფშე რატო ვზივარ? ეხლა რა მაინტერესებს რამდენი კილო ხარ? ეხა? ეხა. 77 ხო უნდა ჩავაბარო. დაგაური ხო ეგეთი იყო? მე მკიდია შენ რამდენს ჩააბარებ, თუ გინდა 90 იყო. ანუ შენთვის ესე იგი მნიშვნელობა არ აქვს რა წონაში ვიქნები, ხო კი ბატონო, მაგრამ როგორი დაგაორიც არის 77 ვიქნები. მაგრამ ვთქვათ, ნუ რაღაცა მოხდა, ხო და ვერ ჩავაბარე. მე მკიდია. ხო, მაგაზე მერე ხო აღარ იწუწუნებ, ხო? არა, უეჭველი გეჩხუბები. ძალიან კაი, всё, აი ფაქტი ერთია. პირდაპირ გეუბნები, ბიჭო, რა აქამდეც ხომ მithქვამ შენთვის, კამერებამდეც და მანამდეც როცა შევხვდები, რომ ლეზე მკიდია შენ 77. ბიჭო, რამდენს ჩააბარებ? ვეშოლკაა თუ რა არის მაგდენ რამეს რო იკიდებ? შენც ჩამოგეკიდებ, გინდა? აი რა ვქნა ეხა, არ ვიცი. მე ხო არ გეუზრდელები. არც მე არ გეუზრდელები, ვეშოლკააო და გეუბნები რომ ჩამოგიკიდებ მეთქი თუ გინდა ვეშოლკაზე, რა გინდა? ხო და აი, მაცადე ერთი წამი. რა გინდა, რა გინდა, რატო გააკეთე იქ? ჰა? ბიჭო, რა მითხარი შენ? ვეშოლკაზე ჩამოგიკიდებ მეთქი, მერე? ვეშოლკაზე? ხო, ვეშოლკაზე. სხვა რაღაცაზე. რაზე გითხარი? გადი ეხა თო დაგა. ბიჭო, რაზე გადი გეუბნები. გამარტყავ და ჩაგჩუტავ ბიჭო. შენ ხელა ჯაყვა დამაქვს მარტო ბიჭო. მოდი. თავგასიებული. მოდი. მოდი აქ, ხო მოდი. მოდი აქ. მოდი, გამიშვი ერთი ჭაჭა რა უნდა გამიშვი. ბიჭო, მაგან ხო დამატო. მოუშვით ბიჭო, მაგან. მოდი ბიჭო, რა აპარატი მაქვს ასაღები ბიჭო. მოდი ბიჭო, ხო მოდი. ერთი კაცი გიჭირს, მოდი. მოდი, ერთი კაცი გიჭირს, მოდი. მოდი აქ. გაგიხევ მაგ თავს, მოდი. მოდი აქ. ბიჭო, მე სად მოვიდე, მე დაგატი, მოდი. ჩუნასავით რო ირტყმევინები ბიჭო. მოდი, შენ წინ მიდექი, თუ დასარტყმელი ქონდა დაგეტყა. ბიჭო. თუ დასარტყმელი ქონდა თავგასიებულო. შექალო შენ. კაი, კაი, კაი. ებულო შენ. შექალო შენა. გაგიხევ მაგ დინგში, შენ. სი ხო არ გწყინს ისე შენ? ქალაჩუნა ხარ ისე შენ სი არ გწყინს როგორც ვისი, როგორ ახსნას უძებნი შენ სს? ლამაზს ნიშნავსო, ხო? შენ ხარ შენ ლამაზო სიო შენ. სახეს გაგაძრო ბიჭო შენ. არავის გადაუღუნო. ბიჭო, ეს გამიშვი, ერთი წუთი გამიშვი. ერთ წუთი გამიშვი ბიჭო. მოდი აქ. კიდია ჩემი დედა ვატიე თუ არ დავჭრა. მოდი აქ რა. რა გინდა რა? რა გინდა გამიშვი რა გინდა რა? რამე გინდა? ხო, მინდა მოდი. მოდი მერე თუ რამე გინდა. მოდი გინდა და რა არ გინდა? მოდი ახლოს მოდი. ზემ კიდია, რანაირად მოვიდი აბა. კაი, კაი. შენ 30-ში, 30-ში შენ 30-ში რა. შენ ცემას ვაპირებდი, მაგრამ 30-ში იმენა უნდა დაგაინვალიდო. გაიგე? ეს ინვალიდი რომ იმენა დაგაინვალიდო. კაი, გამიშვი, ერთ წუთი, გამიშვი, ხო, ერთ წუთი გამიშვი. ხო, არ ვეჩხუბები, ერთ წუთი შენ ინვალიდო შენ. 30-ში დაგაინვალიდებს, იო. ვინც არ დამაინვალიდოს? შენ ბიჭო 30-ში იმენა დაგადებილებს. აუ არავინ ხო, აი ნახავ თუ არ დაგადებილებ. არავინ წაიღოს. იმენა მოგაცლი მაგ გოდორა თავს დავაგდებ ძირს. სახეს შენ ლილიპუტო შენ. ლილიპუტი ვინ არის ბიჭო? შენ ხარ ლილიპუტო. ჰა? მოიცა ეს ერთი ეს მიკროფონი მოხსე. შენ ლილიპუტო შენო ვაფშე.